მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები საკანონმდებლო აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, მივესალმები სამოქალაქო საზოგადოებას, რომლის თანამონაწილეობაც ამ პროცესში და ჩვენი, ასე ვთქვათ, აი ამ სამივე მიმართულების თანამონაწილეობა და ეფექტური თანამშრომლობა ამ პროცესში არის გადამწყვეტი მნიშვნელობის, რომ იყოს წარმატებული და შედეგიანი საქართველოს ევროპული ინტეგრაცია, საქართველოს მიერ იმ მნიშვნელოვანი ინსტრუმენტების და მექანიზმების გამოყენება, რომელიც დღეს ხელთ გვაქვს, რათა გავაგრძელოთ ჩვენი ევროპული გზა. მინდა ასევე დავიწყო პირველ რიგში იმით, რომ საქართველო მას შემდეგ, რაც შეუერთდა ასოცირების შეთანხმებას, მას შემდეგ, რაც ამოქმედა მისი ძირითადი ნაწილი 1 სექტემბრიდან, უკვე ახორციელებს ასოცირების შეთანხმების შესრულებას და ჩვენი უწყება, როგორც ამ პროცესის მაკოორდინირებელი ორგანო, დღეს გაგაცნობთ იმ პროგრესის შესახებ, რაც ამ თვალსაზრისით გვაქვს შესრულების კუთხით, რა მდგომარეობაში ვარ დღეს, რა მეთოდებით, რა გზებით ვცდილობთ, რომ უფრო ეფექტიანი გავხადოთ და შედეგზე ორიენტირებული ის პროცესი, რომელსაც აქვს ძალიან მაღალი საზოგადოებრივი მხარდაჭერა, ძალიან მაღალია ის, ასე ვთქვათ, დავალება, რომელსაც მთავრობა იღებს საზოგადოების მხრიდან, რომელიც მიღებულია პარლამენტის რეზოლუციით და რომელიც განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებს. 2014-15 წლებში საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობები ძალიან დინამიურად ვითარდებოდა იმ მხრივ, რომ შემუშავდა ასოცირების შეთანხმებისა და ასოცირების დღის წესრიგის 14 და 15 წლების ეროვნული სამოქმედო გეგმები, ასევე ამ გეგმების შესრულების თვალსაზრისით და ზოგადად შემუშავდა საქმიანობის ანგარიში, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მოცულობითი დოკუმენტია და რომელიც 2014 წლის გეგმის, მისი შესრულების მიმდინარეობის, 2015 წლის სამოქმედო გეგმის, მისი 6 თვის შესრულების მიმდინარეობის და ასევე 9 თვის შესრულების ანალიზის თვალსაზრისით განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე და სრული ინფორმაცია ამ კუთხით არის ხელმისაწვდომი. ჩვენი აპარატის მიერ სამინისტროებიდან და შესაბამისი უწყებებიდან მიღებული ინფორმაციაზე დაყრდნობით შემუშავდა 2015 წლის 6 თვის ასოცირების შეთანხმების შესრულების ანგარიში, რომელიც განხილულ იქნა ევროინტეგრაციის საკითხებზე სამთავრობო კომისიის მიერ. ასევე ჩვენ შევემუშავეთ, როგორც ვთქვით, 9 თვის განმავლობაში მიღწეული კონკრეტული შედეგების შესახებ დოკუმენტი, რომელიც ასევე განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე და ხელმისაწვდომია ფართო საზოგადოებისთვის. სახელმწიფო მინისტრის აპარატი ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელების მონიტორინგის კუთხით აქტიურად თანამშრომლობს სახელმწიფო უწყებებთან და არასამთავრობო სექტორთან. მონიტორინგის პროცესი პრაქტიკულად ყოველდღურად მიმდინარეობს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამოქალაქო სექტორი ამ შემთხვევაში არის ისევე როგორც სხვა ყველა შემთხვევაში, მაგრამ ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც შეზღუდული რესურსების მქონე მცირე მინისტრის აპარატის, სახელმწიფო მინისტრის აპარატისთვის ის თანამშრომლობა, რომელიც გვაქვს სამოქალაქო სექტორთან. და მნიშვნელოვანია ეს, როგორც ერთის მხრივ ყოველი მომავალი სამოქმედო გეგმის დაგეგმვის კუთხით, იქ პრიორიტეტების განსაზღვრის კუთხით, ასევე შემდგომ ჩვენ საუბრობთ ძალიან მოცულობითი მასშტაბის რეფორმებზე და ამ რეფორმების შესრულების მონიტორინგის თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს მჭიდრო თანამშრომლობა, ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას ამ საკითხებს, მოგვიანებით კიდევ უფრო დეტალურად შევეხები, მაგრამ ამის გარეშე წარმატება ამ პროცესისა იქნებოდა შეუძლებელი და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამდა მივესალმები დღევანდელი დღის მნიშვნელობას იმ კუთხით, რომ პარლამენტი, როგორც მაკონტროლებელი ორგანო, ამ პროცესში იქნება ჩართული და ჩვენ
მოხარული ვიქნებით, რომ თქვენთან ერთად მოვახდინოთ იმ სფეროების იდენტიფიცირება, რასაც სჭირდება კიდევ უფრო მეტი ყურადღება და ასოცირების შეთანხმება, როგორც ჩვენი ქვეყნის მოდერნიზაციის გეგმა, როგორც ჩვენი ეკონომიკის, ჩვენი კანონმდებლობის, ჩვენი დემოკრატიული რეფორმების განხორციელების მთავარი სამოქმედო გეგმა იყოს ეფექტიანად, დროულად შესრულებული და ჩვენ ამ მიმართულებით შევინარჩუნოთ ის პოზიცია, ის ლიდერის პოზიცია, რომელიც გაგვაჩნია აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის. ძალიან მოცულობითი სამუშაო განხორციელდა 2015 წლის პირველ ნახევარში, რაც განსაზღვრული იყო ასოცირების შეთანხმების და ასოცირების დღესასწრის გეგმით. ამ დოკუმენტს საკმაოდ დიდი სახელი აქვს და თქვენი ნებართვით ასოცირების შეთანხმების გეგმით, სამოქმედო გეგმით მოიხსენიებ. Да, ის ძირითადი მიღწევები, რომელიც ძალიან რთულია, რომ ერთ მოხსენებაში ან ერთ თუნდაც ერთი დღის საუბრის თემაში ჩაატიო, შევესწრები, რომ მოკლედ ჩამოვთვალო იმ პროგრესს, რაც მიღწეული იქნა მართლმსაჯულების კუთხით, იქნება ეს სასამართლოს, პროკურატურის, სისხლის სამართლის რეფორმა, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულება, საჯელახსრულება და პრობაცია, პერსონალური მონაცემების დაცვა, თავშესაფრის სისტემის სამართლებრივი ჩარჩოს განვითარება, საჯარო სექტორის რეფორმა, სოფლის მეურნეობა, გარემოს დაცვა, კონკურენცია, კულტურის სფერო. ეს არის ძალიან მოკლე ჩამონათვალი და ძალიან ზოგადი იმ მოცულობითი სამუშაოსი, რომელიც განხორციელდა სამინისტროების მიერ. გარდა ამისა და ამის პარალელურად, რათა ამ რეფორმებს განხორციელების პროცესში პრობლემა არ შეექმნას, პარალელურად 140-მდე ტრენინგი იქნა ჩატარებული საჯარო მოხელეებისთვის, რათა მიღებული, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებები და რეფორმები ცხოვრებაშიც, ასე ვთქვათ, წარმატებულად განხორციელდეს. ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელების და მონიტორინგის კუთხით, როგორც თქვი, სამოქალაქო სექტორთან აქტიური თანამშრომლობა გვაქვს. ჩვენ პირველი ვიყავით, ვინც სამოქალაქო სექტორი ჯერ კიდევ 2014 წლის სექტემბრის გეგმის და 2014 წლის 4 თვის გეგმის შემუშავების პროცესში ჩავრთეთ. გარდა ამისა, უკვე პირველი შედეგები მათი და სამინისტროს თანამშრომლობისა იყო ჯერ კიდევ 19 მაისს, როდესაც რიგაში განხორციელდა მოსმენა სამოქალაქო საზოგადოების ერთი მნიშვნელოვანი ჯგუფის მიერ იდენტიფიცირებულ 6 ძირითად მიმართულებაზე, ყველაზე, ასე ვთქვათ, მათ მიერ იდენტიფიცირებულ პრობლემატურ ან გრძნობიარე, როგორც გნებავთ, მიმართულებებზე, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ, როგორც მაკოორდინირებელმა ორგანომ, უზრუნველყავით ამ საკითხზე დისკუსიის გამართვა რიგის აღმოსავლეთ პარტნიორობის, ასე ვთქვათ, სამიტის ფორმატში და ფარგლებში. ამ საკითხს დაეთმო შესაბამისი განხილვა თბილისშიც 16 ივნისს და ამ, ასე ვთქვათ, არასამთავრობო სექტორთან ერთად უახლოეს მომავალში გეგმავთ უკვე 2016 წლის სამოქმედო გეგმის შემუშავებაში აქტიურ თანამშრომლობას. ჩვენ ამ ეტაპისთვის აპარატს მიღებული აქვს უკვე სამინისტროების მიერ წარმოდგენილი მთელი, ასე ვთქვათ, 2016 წლის გეგმის ძირითადი ნაწილი, რომლის ერთიან ფორმატში ჩამოყალიბებაზე ვზრუნავთ. სიახლე იქნება ის, რომ ჩვენი მიზანია, რომ ახალ დონეზე ავიყვანოთ სამოქმედო გეგმის შემუშავება, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ გასულ წელს, უფრო სწორედ მიმდინარე წელს, ეს იყო მხოლოდ ღონისძიებები გაწერილი პერიოდების მიხედვით და შემსრულებელი უწყებების მიხედვით, ახლა გვინდა, რომ დაემატოს მას შედეგების და ინდიკატორების ნაწილი, რაც გააიოლებს კონკრეტული რეფორმის მიერ მიღებული შედეგის იდენტიფიცირებას და შესაბამისად მონიტორინგის პროცესს. როგორც ვთქვით, ამ პროცესში უკვე გვეხმარება
ევროკავშირის შესაბამისი პროგრამა, რომელიც ხელშემწყობი პროექტი, რომელიც ჩვენს აპარატთან ერთად თანამშრომლობს და ვცდილობთ მათთან ერთად ეფექტურად განვახორციელოთ და წარმართოთ ეს პროცესი. ზოგადად შედეგების და ინდიკატორების იდენტიფიცირება ერთ-ერთი ყველაზე რთული და მოცულობითი პროცესია და ჩვენ თვლით, რომ წარმატება არის ის, რომ უკვე 2016 წელს იდენტიფიცირებული გვექნება ეს მიმართულება სამოქმედო გეგმაში. შემდგომ ასოცირების შესახებ შეთანხმების და ასოცირების დღის წესრიგის განხორციელების ყოველწლიური ეროვნული სამოქმედო გეგმის შესრულების პროცესში უწყებებთან კომუნიკაციის გამარტივების და სამოქმედო გეგმის შესრულების მონიტორინგის გაუმჯობესების მიზნით შემუშავების პროცესშია ასევე ინტერნეტ პორტალის ამოქმედება, რაც ნიშნავს, რომ დღეს რაც მიმოწერით ხორციელდება, ანუ ის ინფორმაციის შეგროვება, რომელიც სამინისტროს მიერ ხორციელდება უწყებებიდან, იქნება უკვე შესაძლებელი შესაბამის ინტერნეტ პორტალზე სისტემატურად განახლებადი ინფორმაციის გადამოწმების და ამ განახლებადი ინფორმაციაზე ინფორმაციის მონიტორინგის და თვალყურის დევნების კუთხით, რაც ძალიან მნიშვნელოვნად გააიოლებს როგორც ჩვენ საქმიანობას, ასევე ჩვენს კომუნიკაციას და შესაბამისად ზოგადად პროცესის კოორდინაციას. ეს არის ამ პროცესს, რა თქმა უნდა, ვახორციელებთ ევროკავშირის შესაბამისი დახმარების პროექტის ფარგლებში და იმედი გვაქვს, რომ შესაბამისად შედეგები იქნება უფრო ეფექტიანად წარმატებულად განხორციელებული ასოცირების შეთანხმება. ასოცირების შეთანხმების ეფექტიანი განხორციელების გრძელვადიანი დაგეგმვის უზრუნველყოფის კუთხით ჩვენ სამინისტროებთან ერთად მოვახდინეთ ინიცირება პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავებისა, რაც გულისხმობს იმას, რომ როდესაც საკითხი შეეხება დირექტივებს ან რეფორმებს, რაც გაწერილია 2 და მეტ წელზე პერიოდისთვის, მნიშვნელოვანია, რომ წინასწარვე გქონდეს განსაზღვრული, თუ რა რეფორმები იგეგმება, რათა გაზრდილი იყოს პროგნოზირებადი გარემო, იყოს ხელმისაწვდომი ბიზნეს სექტორისთვის. ამიტომ ამ თვალსაზრისითაც ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს სახელმწიფო უწყებებთან, მიმდინარეობს აქტიური მუშაობა, რომ ეს პროცესი იყოს ხელმისაწვდომი და, რაც მთავარია, ყოველწლიური სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესის კოორდინაციის ხელშეწყობის და ბიზნეს სექტორისთვის აი ამ პროგნოზირებადი გარემოს უზრუნველყოფის თვალსაზრისით. ასევე ეს პროცესი, ანუ იმ რეფორმების დაგეგმვა გრძელვადიან პერსპექტივაში, რომელიც განსაზღვრულია ასოცირების შეთანხმებით და რომელიც დღევანდელი გადმოსახედიდანაც ხელმისაწვდომია და შესაძლებელია, დაგვეხმარება მომავალში ევროპული და საერთაშორისო დახმარებების მიმართულებების იდენტიფიცირებისთვის, რომ უფრო მკაფიოდ ქონდეს ჩამოყალიბებული და განსაზღვრული მომავალ უახლოეს წლებში რა მიმართულებით იგეგმება რეფორმები და რა მიმართულებით იქნება პრიორიტეტული საერთაშორისო დახმარების წარმართვა. ამ თვალსაზრისით ჩვენი ხელშეწყობა ის არის, რომ ჩვენ ძირითად სამოქმედო პრინციპებს და ძირითად სახელმძღვანელო პრინციპებს გავსი დოკუმენტის შემუშავებისათვის ჩვენ ვაწვდით უწყებებს და ვახდენთ შემდგომ ერთიან ფორმაში მის უზრუნველყოფას შემდგომი კომუნიკაციისთვის. ამ ეტაპზე უმრავლესობა უწყებებისგან უკვე გვაქვს, როგორც თქვი, მიღებული, მაგრამ კიდევ არის დარჩენილი მიმართულებები, სადაც გვიწევს აქტიურად მუშაობა და დახვეწა. კიდევ და ბოლოს, როგორც ვიცი, დაგეგმილია სექტორების მიხედვით ასოცირების შეთანხმების შესრულების მონიტორინგი, რაზეც ჩვენ, როგორც მაკოორდინირებელი უწყება, მზადვართ და მუხარული ვიქნებით, რომ დავესწროთ და აქტიურად ჩავერთოთ განხილვებში, რაც, როგორც თქვი, როგორც მაკოორდინირებელ უწყებას ჩვენთვის მნიშვნელოვანია, სწორედ პარლამენტის სამოქალაქო საზოგადოების თანამონაწილეობით, როგორც პროცესის დაგეგმვა, ისე მისი განხორციელების მონიტორინგი, რადგანაც ჩვენ ყველა ვაცნობიერებთ იმას, რომ ეს არის ის გზა, რომელიც საქართველოს ტრანსფორმაციას უზრუნველყოფს, რომელიც უზრუნველყოფს საქართველოს ჩამოყალიბებას, როგორც ევროპული სახელმწიფოს პირველ რიგში, და ამდენად ამ გზაზე ჩვენი წარმატება, ჩვენი საერთო წარმატება არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა.